Салам YouTube-ს შეჯიბრამდე ერთი კვირა დაგვრჩა. ახლა მორჩი პოზირებას, გავაკეთე დილის კვება. დანარჩენი კვებები გამზადებულია. ძალიან ახლოს ვართ. რამდენიმე დღეში უკვე მივფრინავთ. და ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პიკვიკი რასაძახიან ბოლო პიკური კვირა დაიწყო. შესაბამისად, ბოლო ვარჩები გვიწევს უკვე და რაც შეეხება სხვა საკითხებს, ფორმა და ამ შემდეგ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის და იმედია ბოლომდე ასე დარჩება. სახე შემთხევა საკმაოდ წონას მომაკლდა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს უკეთესი ფორმის ხარჯზე. პირველი კვება რა თქმა უნდა ბრინჯის კრემი ექნება. სხვა ერთი შემდეგი გითხრათ რომ აქტივობის შემცირება დავიწყე, კარდიოებს აღარ ვაკეთებ, იმიტომ რომ უკვე ძალიან გადის მე სხეული და გლიკოგენი. და მხოლოდ სიარული ეგეც მცირედი, პოზირება უზმოზე აუცილებლად, თუ დრო მაქვს სხვა დროსაც აუცილებლად, როგორც ინდივიდუალური, ისე სავალდებულო პოზები. ახლა გაჩვენებთ ჩემს პირველ კვებას. დღეს ცოტა მეტი ბრინჯი მიწვრთილით და მით გავაკეთე ბრინჯის კრემი. იდეალურია დასანაყრებლად, კუცას თუ ისე ატყუებ და გემრიელია პირველ რიგში. ასე რომ ეს იქნება ჩვენი პირველი კვება და შემდეგ უკვე ვარჯში გვიწევს. მე ყოველთვის ვაკეთებ იმას, რაც საჭიროა და დაჟე იმაზე მეცაც, რაც საჭირო შეიძლება არ იყოს. ასე რომ აქამდეც ასე მოვედი და ბოლომდე ასე მივიყვან ჩემს საქმეს. თქვენ თუ რაიმე კითხვა გექნებათ და ასე შემდეგ დამიწერეთ, აუცილებლად ყველაფერზე პასუხს გაგცემთ, მაგრამ წესით ყველაფერი უნდა ჩანდეს, რას როგორ ვაკეთებ და რანაირად. ახლა კიდევ პირველ კვებაზე გადავა და შემდეგ უკვე ვარჯში გვიწევს. ცოტა სიგრილეში მივირთვათ, პლუს ექნება ყავა. ამასთან ერთად მაგარი გათიშული ვარ. არაფრის სრული რო არ გაქვს რა, აი კონცენტრაციას ვერაფერზე ვერ ახდენ. არც მუსიკა გსიამოვნებს, ნუ ჩემ შემთხვევაში. არც ფილმის ყურება, არც თამაში, არაფერი ვაფშე. ნუ ჭამის გარდა. ხო რა, ძალიან ისეთი პერიოდია ხოლმე ეს. ვერაფერს ვერ აკეთებ, მაგიტომაც კარგია ხოლმე, როცა ხარ დაკავებული, მაგრამ ეს დაკავებული როცა ხარ, ენერგია გიხარჯება და მერე მაგით ხარ უკვე ცუდად. ასე რომ უნდა გაუძლო სხვა გზა არ არის. მოკლედ, სტანდარტული მილპრეპი ხვალისთვის შვიას გამოვიყენებ ამ ერთხელ, ბლინდები უნდა გავაკეთო და მაგიტო. დამატებით, ნუ სამ კვებაზე ბრინჯი, ხოლმე მეხუთე კვებაზე მარტო ცილა მაქვს და პოსტნეული. რაც შეეხება კვებას თინანჯამში, ნახშირწყლმა დაიკლო, ასე ხდება პიკვიკში როცა გადავდივართ, რომ კანიც გათხელდეს, მის ხარჯზე რომ წყალი გავა. და ისეთ მეტი ენერგია ყველაფერი დაიცალოს სხეულისგან, ანუ სხეული ზოგადად და მერე ჩატვირთვაზე უფრო კარგი ეფექტი რომ მოგცეს. წყლის манипуляცია ესე არ დამიწყია ჯერ არც მარილის, მაგრამ მაინც ის რაოდენობა მიჭირავს წყლის და მარილის, რაც უნდა მეჭიროს. რომ უკეთესად დავინახო ფორმა და ასეც მოხდა. ასე რომ ბოლო ვარჯები გვიწევს თან. ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. ხორცი მხოლოდ ფილე მაქვს. ანუ საქონლის ხორცი ამოვიღე. და ასე მივყვებით მოკლედ ყველაფერს. ახლა გამოვამზადებ ქათამს. ბრინჯს მოხარშავ და ფლინების კეთება შევუძლიათ. ქათმის ფილის გაკეთება მაინც ყველაზე ისეთი საკითხია ხოლმე რა. სპეციფიური. მე მაინც მიყვარს ქათმის ფილესთან მუშაობა. ასე რომ პირიქით სასიამოვნოა. დრო უნდა ზოგადად ამ ყველაფერს საჭმის კეთებას, თორე და ენერგიაც თავისთავად. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის. ერთი სული მაქვს მოვიდეს უკვე გაფრენის დრო. რომ მე პირველად დალაგებული ვარ ხოლმე, იქ ჩავდივარ. უფრო მობილიზებულიც ვარ, ხა ცოტა მიჭირს მაინც დღეების დათვლაზე რო ვართ. დღეს სხვა რთულია მაინც რა. პირველი კვება ბლინები
შვია, კვერცხი, 2 ცალი, პროტეინი და ხო, მეტი რაც არაფერი. 3 ინგრედიენტი იდეალური პროდუქტი, მაგრამ მართლა. დანარჩენი 3 კვება ბრინჯი და ფილე. ბრინჯი არის 220 გრამი, 230 გრამი დაახლოებით მოხარშული. თითოეულ კვებაზე და დამატებით 160 გრამი ქათმის ფილე მზაკვება. მზაკვება კი არა და მზაწონა. და მეხუთე კვება მარტო ფილე. რა თქმა უნდა, ამ 3 კვებას და ამასაც ბოსტნეული ექნება კიტრის სახით. აქ არის უკვე 250 გრამამდე ფილე. ყველაზე მეტი მაინც ბოლო კვებაზე მქონე. ასე რომ ასე გამოიყურება ჩვენი 5 კვება, რომელსაც დავუმატებთ დარიჩინს. ამასაც ზემოდან მოვაყრი, მაინც რო არ დამოუწყდეს მერე. ეხლა შემდეგი ნაწილი ეს არის მარილი. როგორც გითხარით, უკვე დავიწყე მაინც მარილის კონტროლი. თითო კვებაზე გავუკეთებ 1.5 გრამს. გავანდულოთ. კლიან ჯამში ასეთი კვება გამოგვივიდა. ბლინები, 3 კვება ბრინჯი ქათამი, მარტო ქათამი, თითოეულ კვებაზე კიტრი, მთავარი ინსტრუმენტი დარიჩინი. მარილი გაკონტროლებულია, წყალი გაკონტროლებულია, ყველაფერი იდეალურად მიდის. არ ვიცი, მაგრამ ამაზე სასწაულად რაფს არ ვაკეთებ. ესეთი ბრინჯის კრემი არის დილისთვის ყველაზე მაგარი. წავედით ახლა დარბაზში. მოდით გავდივარ. ეს ბევრი საქმე გვაქვს ფოტოშორის. სოლარიუმი, მერე თმის შეჭრა და მერე მასაჟი. აქ ველოდება ჩემი სიყვარული. ესე რომ წავედით. დღეს გვაქვს კედის ვარჯიში. წასვლას არის ბოლოს წინა ვარჯიში, ხოლმე გვექნება უკვე ბოლო. შესაბამისად დღეს გვექნება მარტო კერდი. უცბად 4-5 ვარჯიში. 2 მისვლებიანი, არ გვინდა ესეთი მეტი კუნთის შეშუპება. შესაბამისად მხოლოდ ისეთი რომ კარგად დავამუშავოთ. და ეგ არის. დღევანდელი დღე მეთორჩება, დილით პოზირება იყო თავისთავად. პოზირება თითქმის ყოველთვის გვექნება ხოლმე აუცილებლად. და დამატებით დღეს როგორც გითხარით, მასაჟი გვაქვს და იდეალური იქნება. ასე რომ ეხლა გავაკეთებთ კერძს. მე მიდრიაში მოსაწესრიგებელი პროცესები დაგვჭა, რასაც აუცილებლად ვიზავთ დღესვე. მოკლედ, წონებს ვუკლებთ. პირველ რიგში იმიტომ რომ უფრთხილებით იმ ცოტა გლიკოგენს რაც დაგვჭა სხეულში რომ ბოლომდე არ გავიდეს, თორემ მე გამშვიტო დაიწყება და ბრტყელები ვიქნებით ჩატურთამდეც. ანუ ჩვენი მიზანი ახლა არის ჩატურთამდეც რომ ნორმალური ფორმით ვივიდეთ, რადგან თუ ძალიან ბრტყელი მიდიხარ ჩატურთამდე, ჩატურთვა ძალიან გვიან მუშაობს შენზე, ან შეიძლება ბოლომდე ვერც იმუშაოს. თუ როცა ძალიან დაცლილი ხარ, შენ 2 დღე კი არა, შენ 3 დღეც არ გიყოს, ან რაღაც ძალიან ისეთი ჭამა მოგინდეს. ასე რომ ახლა მაგას ვაკეთებ. ინდოზე მიჭირავს ნახშირწყლები რომ სიმტყე იყოს ოღონდ იმ ზომაზე რომ სიმშრალე არ დაიკარგოს, მაგრამ გამოფიტულები არ ვიყავთ მაინც. შესაბამისად ახლა ისე ვმუშაობ რომ ზედმეტად არც კუნთები არ დავსტრესო, დასტრესილი კუნთები მეტ წყალს იკავებს, ადრეზე დიხანი უნდა და მოკლედ ყველაფერს აფუჭებს ახლა ბოლო პერიოდში ზედმეტი წონები როგორც ახსნების მხრივ ისე ყველაფრის მხრივ. და დღეს მხოლოდ ვმუშაობთ მკერდზე კონცენტრირებულად და არა რაღაცის დასამტკიცებლად. შვენიერი. თქვენ კი კარგად იცით რომ მე მოტივაციის კაცი არ ვარ. მაგრამ ეს არის პერიოდი ბოლოსკენ, როცა შემართება გაქვს ძალიან მაგარი. მაგრამ ფორმა არის კარგი და ეს ფორმა მაქსიმალურად გინდა რომ მიიტანო სცენამდე ისეთი კი როგორც არის, იმაზე უკეთესი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა იმაზე უკეთესი შეგიძლია. შესაბამისად, ბევრად მონდომებული ხარ, ბევრად აკვირდები, რას როგორ აკეთებ, რა დაკეთებ, რომ აქ პატარა შესაბამისად კი აქვს მნიშვნელობა. და ასე რომ ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი, გათვლილი და წინასწარ ნაფიქრიც. ასე რომ პირველი კი არა, ბოლო კვირა. ბოლო კვირას მაგით ქვია პიკური კვირა. რომ ამ დროს ან პიკში წაიყო სხეულს, ან ვერ წაიყო. ასე რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი არის მაგ დროს.
კერდი მაგარი დაიტენა. ეს კი გვეუბნება პირდაპირ, რომ ესე იგი გლიკოგენის გკუნთებში და ყველაფერი კარგად მიდის. თუ პამპი არ გაქვს, ენერგია არ გაქვს, ძალა არ გაქვს, ეს ყველაფერი ეგ პრობლემაა. ჩვენთან ეს პრობლემა არ არის. ერთი ორძელი კერს მორჩებით და ერთ შუა დელტას დავამატებთ კიდე. Gaia. ერთს გავაკეთე, რადგან ხვალ კიდევ გავაკეთე შუადელ და ყველაზე მეტად გვინდა მაინც სიმგვალე ხრის განსაკუთრებით შუა ნაწილის. ფერგონს გაიფად არის. სოლები არის საკაიფოდ. სადაც ცუდი ჭდილია ფეხებისთვის აქ, მაგრამ არა უშავ. მაინც ყველაფერი გადაჩეს. აი გათხილებულია კანი მithomizlov. გონი ყველაფერი გარეთ არის. თავის ადგილზეა. თავი ხეს ფორმა გაუმჯობესებული მივიდანთ სცენას. დაიშვებ ყველაფერი გარეთ არის. და ესე ჩვენი ვარჯიშის მერეკვებაა. პროტეინის соуსი, დარიჩინი, ბრინჯი და ქათამი. ეს რაღაც საოცრებო ვარჯიშის შემდეგ. ესე რომ ეხლა იმას მივირთმევ და მე გავიდეთ სოლარიუმში. ვიდეო სოლარიუმში ვარ. ეგრე შევიდეთ დასადგომში, 7 წუთი შევდივარ. და ფერი კონდეს იდეალური. მოვჩი და იმას სწავლად გავიოფრე და ვენების გარდა დამოიყარა. ახლა კი წავედით, თმა და წვერი უნდა შევისწოროთ. ჩაფხოდი რომ მიფარა საშილოდ მაქვს, მაგრამ იმედია საბოლოო შედეგი კარგი იქნება. მოვედით აქ ვიჭრი ხოლმე თმას ჯეთფონში რაულთან, სულ ხა შევიჭრეთ. მოკლედ მოვედით რაულთან. ჩვენს თმას გამზადებს სასიჭიბროდ. ნუ უკვე იცის დიდი ხანია მას დავიჭრი, როგორ უნდა გააკეთოს და რა უნდა გააკეთოს. რა სიტყვით ძალიან ცუდად არის? არა. მესიჩი ისე გავაკეთე როგორც მაშინ სასიჭიბროდ. მაშინ ქონდა ცოტა ულვაში მოშვებული ზედმეტად ეგ მახსოვს. ეგ ულვაში აღარ გვინდა, ჩვეულებრივ გავაკეთეთ რა. ეს აპრეხილები რას დავუტოვოთ და დანარჩენი უკვე შენიცებოს გავაკეთოთ. კაი. ამჟამადაც პირველ ადგილს ჩამოიტანე მე. აბარა. წინა შეჭრა პირველი. აბარა სიტყვით. ჩემი ძალიან კარგია. ის არის რაც გვინდოდა და იმას უკეთესი არის. პირველი ადგილი შენზეა. ეხლა გაგრიმული ის ძალიან საკაიფოდ იქნება რა. შესიტყვი. კაია. ძალიან კაია. ამ ადამიანთან მაგით დავდივარ ყოველთვის რომ იცის როგორ უნდა მიხედოს ჩემს თვალს და წვერს. ერთადერთი პირობა შეუსრულებ და ჩამოვუტან პირველ ადგილს.
მე გიგელოდებით რაულთან ჯენტლმენში. მომწანდით გეოდებით. მოკლედ, სახლში ვარ. ახლა მოვედი მესამე კვება მიწევს. ამ კვებას დავამთავრებ. თავი დასაბანი მაქვს ხა, იმიტომ ჩაფხუტ ვეფარა და თან ახალი შეჭრილი მაქვს. და ამ კვების მერე მივდივართ მასაჟზე. ასე რომ იდეალური რელაქსი გველოდება. ძალიან კარგად მოსვაშურის თვალწვერი. ძალიან მოწონს პირადად. ხა წავედით მასაჟზე. მეგობრებო, მოვედით სპორტულ მასაჟზე ბოქსასთან. პირველად არ ვიკეთებ ეს იცით. ძალიან მნიშვნელოვანია და ხა წასვლამდე ერთი კვირით ადრე გვექნება მხოლოდ სარელაქსაციო, რომ ჩვენი სხეული და კუნთები მაქსიმალურად მოდუნდეს და მზად იყოს იმ სისხლის მიმოქცევით იქნება თუ ნებისმიერ რამე, რაც საჭირო იქნება, რომ ფორმა უკეთესი იყოს საჩემპიონატოდ. ნუ დანარჩენს უკვე ნახავთ, რას როგორ ვაკეთებთ. უბრალოდ არ იქნება ის, რაც სტანდარტულად იცით, მხოლოდ რელაქსაცია იქნება. წავიდი. მოკლედ მეგობრებო, ფეხებს დავიწყეთ პირველი, რადგან უფრო პრობლემურია ჩემთვის. რამდენი სიარულისგან 15 კილომეტრი მიწევდა სიარული. ძალიან ბევრი არის, ახლა კი შევამცირეთ, მაგრამ მაინც და სპაზმები და რაღაცები მაინც არის რა. მაგრამ ახლა რა თქმა უნდა, ისე გააკეთებს, რომ არ იყოს მწარე და ტკინეული და უფრო მეტად იყოს რელაქსაცია. სასწაული არის ამ დროს, რადგან თვითონ შეშუპება და ეს ყველაფერი რაც არის, გეგონება უეცრად გადის. იმიტომ რომ მასაჟის პერიოდში დაიწყოს სისხლმა აქტიურად მიმოქცევა, იმიტომ რომ ის გაბუჟება და რაღაცები რაც მქონდა, უკვე იკლებს, უგზავნა ფორმოძლაობს სისხლი კუნთებში, კარგად. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ სისხლის საშუალებით თლიანი სხეული კონტროლდება, ეს წყლის манипуляციას ასე ხდება, ანუ ზედმეტი წყალი რაც არის, ისიც ნელა იწურება, შესაბამისად სისხლის მიმოქცევას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ზოგი ყოლას ასეულო. უკაია. სახლში ვარ, ორამჯერად გორში. მეოთხე კვებაც ხონდა. დღეს აქუჩები ვისვენებ ჩემებთან. და ხვალ იწყება უკვე ჩემპიონატის კვირა. და ზეგ უკვე საღამოთი 4 შაბათს გამთენისას არის ფრენა. მიკროჩავალთ უკვე ყველაფერი ჩათვალეთ რომ მოგვარებულია. მობილიზება უფრო მეტია. ესე რომ ხოდორი დღე იქნება ესეთი სტრესი. ამიტომ დაგიმშვიდობებით საქართველოს და ყოველ შემთხვევაში შემდეგ ვიდეო იქნება უკვე პოლონეთში ჩასვლა და მე უკვე თავისთავად ნაწილებად დაიდება ჩატვირთვა, აწარმოები და ასე შემდეგ. ასე რომ უკვე შეხვდებით ალბათ გამგზავრებიდან. თქვენი ცით იმედი ყველაფერი იდეალურად იქნება.